ჩვენს კოლეგებს უმრავლესობიდან ეიმედებოდათ, რომ თბილისის საკრებულოს პრობლემებს ისინი მოაგვარებდნენ ზეწოლით, გამოძიებაში დაბარებებით, იმით რომ დააშინებდნენ ვიღაცას, იმით რომ გადაიბირებდნენ, ეს არ მოხდა და სწორედ ამის შემდეგ წარმოადგენს ახალი ვარიანტი, სადაც უკვე დაემატა კონკრეტულად თბილისის საკრებულოს საკითხთან დაკავშირებული მუხლი. ხაზს უსვამ, ეს არის პროცედურის დარღვევა. არც ერთ კომიტეტზე აღნიშნული რაიმე არ ყოფილა რაიმე პროცედურის დარღვევაზე ან მსგავს რამეზე საუბარი. მიუხედავად იმისა, რომ მათ ამ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირეს, არ ყოფილა ამ მსგავსი რაღაცა, შენიშვნების გათვალისწინება ცხადია კომიტეტებზე შეიძლება. აქ ლაპარაკია მხოლოდ არჩევნებზე და არანაირ ძალადობაზე და ხელისგადაწევაზე, როგორც მათ უყვართ ხოლმე ლაპარაკი. არჩევნებში მათაც ჩვეულებრივად მიიღონ მონაწილეობა და გაიმარჯონ კი ბატონო, უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ მათ არა აქვთ არჩევნებში გამარჯვების იმედი.